Ancaz bana paladın her can Sen de ona gersiyan Nopkali doge kuraysın her arana Okrobat kibrelisi yavana Чем готовится полковник Сашес, чем вообще безоценен? Соценен кондес, была передер, чем еще не адрес, момент со Сашалебам, реализовать за нас не виза. Там я плиром полковник нацили марту лекси, сим герада, цекуарари, а рамит сам зарегулос нацили, я не помню, что они цена превис кофиса. Да, ყოველთვის როცა მე ევროპაში მივდიოდი ჩემს ჭანჭაში ყოველთვის იდო ხმელისმნელები იდო კვეთი რომ ყველი გამეკეთებია იქ და ამით რაღაც პოპულარიზაცია გამეკეთებია ჩემი ქვეყნის სამზარეულოსთვის და ეს იდეა რომ აქ განვახორციელე უკვე აქეთ ჩამოდიან მთელი ავსტრალიური ჯგუფები ევროპიდან კანადიდან ამერიკიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მე ვფლი მაინც რომ ქართულმა სამზარეულომ შეითავსა ქართული ცეკვას, ქართული სიმღერას, ქართული ძეგლის სიწყიერება და მჭერმეტყველება და თამადის ინსტიტუტი და ყველაფერი. ქართულ სუფრაზე გაქვს საშუალება ხელოვნების ყველა დარგი გამოიყენო მხატვრობიდან დაწყებული. იმიტომ რომ ის რასაც აკეთებ კერს, როგორ დებ, როგორ მიართმევ, როგორ მიიტან მაყურებლამდე, მე ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ ჩემთან მოსული ადამიანი რომელიც აგემოვნებს კერს ის ჩემთვის როგორც მაყურებელია მე სცენაზე ვარ და ის დარბაშია და მან უნდა შეაფასოს და ხშირ შემთხვევაში კაშირ გვირგვინდება ეს ყველაფერი და მადლობებით და აი გაბრწყინებული თვალებით და მე ეს მიხარია აი დამწყებებს ურჩევდი რომ ტურიზმს არ შეხედონ მხოლოდ როგორც ფულს ყველაზე მთავარი არ დავავიწყდეს ოჯახთან მასვისება